მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის გამომწერებო, ტაროს არხის სტუმრებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს საჯარო გაშლა. დღეს არის უკვე 3 იანვარი და უკვე დროა, რომ გავიგოთ, როგორია, როგორი იქნება იანვრის თვე თქვენთვის. ხო? როგორი იქნება იანვრის თვე? მაგალითად, პირველი ვარიანტისთვის თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული სამ ვარიანტად. როგორი იქნება იანვრის თვე? მაგალითად, პირველი ვარიანტისთვის ვნახოთ ახლა. პირველი ვარიანტისთვის აქ ჩანს რაღაც ინფორმაცია, რომელიც შევა თანდათანობით ძალას მოიგრებს და აი ამ ახალი წლის დაწყებასთან ერთად და ამავე დროს აქ არის შვიდიანის ხმლები. შვიდიანის ხმლები, რომელიც დაკავშირებულია რაღაც ენერგეტიკულ მიტაცებასთან, ან ფინანსურ მიტაცებასთან. მოდით ვნახოთ, შეიძლება ეს წარსულთან მოიაზრებოდეს ეს ინფორმაცია. აბა ვნახოთ. აჰა, ეს არის დასრულებული ინფორმაცია, კი ბატონო. ინფორმაცია მიტაცება ხდებოდა, ენერგიების მიტაცება ხდებოდა მამაკაცის მხრიდან, რაც უკვე არის დასრულებული. აი ნახეთ, ეს იყო ხანგრძლივი ურთიერთობა, აქ ჩანს ავადმყოფური მიდგომა, აი ამ ურთიერთობის მიმართ თქვენი ფიქრები, თქვენი სევდა, თუ როგორ დააღწიოთ თავი აი ამ ურთიერთობას. ეხლა მე ძალიან არ მიყვარს ასეთი ინფორმაციებით დაწყება, თქვენც იცით ძალიან კარგად და ყოველთვის მინდა რომ რაღაცა პოზიტიური ინფორმაცია მოგაწოდოთ, მაგრამ ეს ინფორმაცია არის გამსვლელი თქვენი ცხოვრებიდან გესმით, იმიტომ შევჩერდი ამ ინფორმაციაზე, რომ ამას აუცილებლად მოყვება რაღაცა პოზიტივი და ახლა მივალთ ჩვენ იმ პოზიტივამდეც. ეს არის მოძველებული, დახავსებული, დრომოჭმული, აი რომელიც არ ვითარდება წინ გესმით, არ ვითარდება, არა და არ უნდა ადამიანს რომ განვითარდეს და მოკალი. არ უნდა რომ განვითარდეს ეს ურთიერთობა რაღაცა პოზიტიურად, სიყვარულით. არ უნდა რომ განვითარდეს. ასეთ შემთხვევაში, აი თან ნახეთ, ცხრიანი სხვავი ამოვიდა. ეს არის ხმლების ცხრიანი იგივე ტარო რაიდერ ვაიტის მიხედვით. ეს არის კოშმარიდან გამოსვლა. გესმით? кошмари მთავრდება თქვენს ცხოვრებაში. ეს არის პირველი ვარიანტის ინფორმაცია. მოდით ახლა ვნახოთ, მთავრდება, ანუ უკვე დამთავრდა. ვნახოთ, აბა ეს ურთიერთობა წარსულში მოიაზრება. აი ნახეთ. ამის მერე უკვე თქვენ აბსოლუტურად იმსახურებთ. აბსოლუტურად იმსახურებთ ბედნიერებას. აი ჩემო კარგო, თქვენ იმსახურებთ ბედნიერებას. და აბა მე მაინც აი ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ. აი ამასთან დაკავშირებით. აი აქ აი ეს ამბები მოიაზრება მამაკაცთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი, ეს სიბნელე, ეს სულიერი სიმძიმე, ემოციური სიმძიმე აუცილებლად გამოიდარებს და აუცილებლად პოზიტიური გახდება. სინათლე შევა, გესმით? მეტი სინათლე, მეტი სიყვარული ამ ურთიერთობაში, ან შეიძლება ეს დასრულდეს კიდევაც ეს ურთიერთობა. მოდით ვნახოთ ამ ურთიერთობის მომავალი, ვნახოთ აბა ამ ურთიერთობის მომავალი. ეს ურთიერთობა აუცილებლად დასრულდება. აი აქ ჩანს, რაც არ უნდა მტკივნეული იყოს თქვენთვის, აქ ჩანს 10-იანის ხმლები და ეს თქვენ შეგიძლიათ დაგუგლოთ და ნახოთ, რას ნიშნავს 10-იანის ხმლები. 10-იანის ხმლები არის დიდი ტკივილიანი გრძნობა, რომელიც გადის თქვენგან. გესმით? ეს იყო ხანგრძლივი პერიოდი, აი ამ გრძნობამ დაიჭირა თქვენს ცხოვრებაში რაღაცა ძალიან დიდი პერიოდი და როიტყვენ გჭამდათ.
აი გიღრნიდათ ნერვებს, გიღრნიდათ გრძნობებს, თქვენი დიდი გრძნობები იყო მის მიმართ, მაგრამ ვერა და ვერ რო ვერ მოდის ადამიანი გონს, აი ეს ის ვარიანტია გესმით. აბა ვნახოთ ამ პიროვნების მდგომარეობა. ამ პიროვნების სულიერი მდგომარეობა. ამ პიროვნების სულიერი მდგომარეობა. აქ ამოვიდა ყვავის ქალი, რომელიც სავარაუდოდ დგას თქვენ შორის, ქალბატონი. და იქნებს ჯობდეს კიდევაც, იქნებს ჯობდეს, რომ თქვენ ეს პიროვნება გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან. მოდით აბა, რას, როგორ ამძიმებს ეს პიროვნება, აი რას შემოიტანა, რა მოგიტანათ თქვენ ამ პიროვნებამ ცხოვრებაში? ამ პიროვნებამ თქვენ ცხოვრებაში ერთის მხრივ მოგიტანათ დიდი ბედნიერება. კი ბატონო, ცხადია, დიდი ბედნიერება მოგიტანა, რაც არ უნდა ეს იყოს, რა ქვია, დაუჯერებელი. მაგრამ ეხლა რას გრძნობთ აბა ამ პიროვნებასთან დაკავშირებით? თქვენ ეს პიროვნება ისევ გიყვართ. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა მაინტერესებს. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა მაინტერესებს. ემოციური გარღვევა. ემოციური გარღვევა თქვენზე ეს მოქმედებს, ეს ურთიერთობა, არც იქით არის, არც აქეთ. თქვენ უნდა განთავისუფლდეთ ამ ურთიერთობისაგან აუცილებლად. აუცილებლად ეს პირდაპირ მოქმედებს თქვენს ემოციებზე. და მოდით ახლა გამოვიდეთ ახლა ამ რაღაცა უარყოფითი ინფორმაციიდან, რომელიც დაკავშირებული იყო რაღაც ერთ პიროვნებასთან, ხო? პირველი ვარიანტისთვის იყო ეს და დაკავშირებული იყო რაღაცა ერთ პიროვნებასთან. მოდით ახლა ვნახოთ, მარტო ეს ერთ პიროვნებაზე ხომ არ შედგება ბოლოს თქვენი ცხოვრება? ვნახოთ პერსპექტივა თქვენი პირადი ცხოვრების იანვრის თვეში. ვნახოთ იანვრის თვეს, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს პირად ცხოვრებასთან მიმართებაში. ვნახოთ აბა იანვრის თვე და თქვენ. მონეტების 10-იანი. გამოჩნდა როგორც იქნა სინათლე და სიხარული, დაფარული ინფორმაცია. მოდით ვნახოთ. მონეტების 10-იანი ზოგადად დაკავშირებულია ოჯახთან, ფუძესთან, წარმატებასთან, უძრავი ქონების ყიდვა-გაყიდვასთან, აგრეთვე ოჯახის შექმნასთან და თუ ოჯახი არის უკვე ოჯახში კეთილდღეობასთან, გესმით? აი რაღაცა პოზიტივთან არის დაკავშირებული. მით უმეტეს, როცა აი სანთლის სინათლეა და ჩვენ ვიცით, რომ სანთლის სინათლე და საერთოდ ზოგადად ცეცხლის ალი წვავს ყველანაირ ნეგატივს, ნეგატიურ ენერგიებს. დაფარული ინფორმაცია. ნახოთ, რა შეიცავს ეს დაფარული ინფორმაცია. იანვრის თვეში თქვენთვის, იანვრის თვეში დაფარული ინფორმაცია თქვენთვის შეიცავს უზარმაზარ სიხარულს. ეს არის მონეტების ტუზი. ეს არის რაღაცა სიახლის დაწყება, რაღაცა ახალი, რაღაცა კარგი. როგორც იქნა გამოჩნდება გზა, რომელიც ეს გზა მიგიყვანს თქვენ ბედნიერებისკენ. რო იტყვენ, აი გზა, რომელიც აზრამდე მიგიყვან, თუ რაღაც აი ისეთი არკანია ეს. და ვნახოთ იანვრის ბოლო როგორ ჩანს. იანვრის ბოლო, იანვრის ბოლო ჩანს, აი ასეთი თქვენი სიხარული ჩანს. აი აქ რაღაცა ბავშვური, ძალიან სუფთა სულის ადამიანი ხართ და თქვენი სიხარული ჩანს. და მოდით რასთან დაკავშირებით, თუმცა მე აქ ეს არ მომწონს, პაჟის ხმალი, ხმლების პაჟი ამოვიდა და ეს ცოტა არ მომწონს. ასეთი არკანი ცხოვრებაში როცა ამოდის, ესა კარტში როცა ამოდის, ეს ნიშნავს, რომ შეხვდებით პიროვნებას, რომელიც გატკუებთ. აბა ნახოთ, როგორ დააღწევთ თას ამ პიროვნებას თქვენ. ამ პიროვნებას თქვენ. თქვენ გიცავთ რაღაც, აი მამაკაცი გიცავთ, შეიძლება ეს თქვენშია ეს ენერგია, ან მამაკაცი მოიაზრება აი ამ არკანში, იმიტომ რომ აქ არის 10-იანის ხმლები. თქვენ პირადად ეს 10-იანის ხმლები
არ გაქვთ, იმიტომ რომ სუსტი არსება ხართ თქვენ და ეს უფრო დიდი ენერგიებია, გესმით, დიდი ენერგიები, რომელიც უფრო მამაკაცურ ენერგიებთან ასოცირდება. ეს არის ემოციების ფაქტორი. ეს არის ადამიანი, რომელიც თქვენ გაკვირდებათ, რომელიც თქვენით არის დაინტერესებული და იმ თავისი ენერგიებით გიცავთ თქვენ და მზად არის, რომ დაგიცვათ თქვენ. Да, амовида ай ак беднийერების. Ეს არის ტუზის კვერთხები, ну სასწაულია უკვე ეს. Ай нахეთ ტუზის კვერთხები. Მე მინდა გითხრათ შემოკარგო, რომ ай აქედან მაგალითად ай ესეთი ინფორმაციის მიღება შეიძლება, ასეთი დასკვნა, ასეთი შინაარსის გამოტანა, რომ პიროვნება, ай ეს პიროვნება, რომელიც გიხსნით თქვენ ай ამ მატყუარა ადამიანისგან. Да, თქვენ გამზადებთ საკუთარი თავის ბედნიერებისთვის და ეს არის დიდი ბედნიერება, ეს არის სერიოზული ბედნიერება. ეს არის სერიოზული ბედნიერება, მოიაზრება, მე გონი ხვდებით კიდევაც, რასთანაც ასოცირდება აი ეს არკანი. Асе რომ ესე იგი გამოდის რომ თქვენს ცხოვრებაში არის ერთი პიროვნება რომელიც გატყუებთ დღემდე და სიცრუეში გამყოფებთ და როიტყვენ გაგიმწარათ ცხოვრება თქვენი გრძნობები გათელა სარგებლობს თქვენი სიყვარულით თქვენი ერთგულებით მაგრამ თქვენ ამავე დროს მეორეს მხრივ გითვალთვალებთ ძლიერი პიროვნება მართლა ერთგული რომელიც გიხსნით აი ამ აი ამ პიროვნებისგან, აი ამ პიროვნებისგან, აი ამისგან, აი. ეს არის ცრუ მატყუარ ადამიანი, რომელიც სარგებლობს თქვენი ერთგულებით, თქვენი სილამაზით, თქვენი სიკეთით, თქვენი გრძნობებით. Да, იცით რა არის, ეს ბუნებრივიც და ლოგიკურიც არის, რომ აი ასე განვითარდეს თქვენი ცხოვრებისეული აი ეს ეტაპი, რაღაცა აი ამ ძიმე ეტაპიდან უნდა გამოხვიდეთ. გესმით? ძიმე რაღაცა პერიოდიდან უნდა გამოხვიდეთ და მიყევით დინებას, ცხოვრების დინებას თვითონ გიჩვენებთ ეს ცხოვრების დინება. თქვენ გელოდება დიდი ბედნიერება, ამისი თქმა მინდა, მოკლედ და კონკრეტულად. ეს რაც შეეხება პირველ ვარიანტს. მოდით ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს ლენორმანს. მეორე ვარიანტისთვის. იანვრისთვის პროგნოზი. იანვრის თვის პროგნოზი. დღეს არის უკვე 3 იანვარი და საუბრობთ იანვრის თვის პროგნოზზე. მთელი წელი კიდევ წინ არის. მეორე ვარიანტი. თქვენ წინაშეა ლენორმანი. ესე იგი იანვრის თვის დასაწყისი, მოდით ასე გავაკეთოთ. იანვრის თვის შუა რიცხვები და იანვრის ბოლო რიცხვები. ანუ პირველი 10 დღე, შუა 10 დღე და მესამე 10 დღე, მესამე დეკადა. პირველი, მეორე ვარიანტისთვის, პირველი 10 დღე. პირველი 10 დღე დაკავშირებულია რაღაცა ინფორმაციის მიღებასთან და ეს ინფორმაცია როგორია იცით, რაღაცა არასასიამო, არასასურველია თითქოს თქვენთვის, იმიტომ რომ აი აქ ამის პარალელურად მოიაზრება, აი მოიაზრება კი რა არის, შვიდიანის ხმლები. და შვიდიანის ხმლები ეს არის პიროვნება ან სიტუაცია, სადაც ხდება ენერგიების მიტაცება, ან ფინანსების მიტაცება, ან რაღაცა დანაკარგზე საუბარი, ან დანაკარგზე ინფორმაცია. შეიძლება ეს იყო წასულ წელში, რაღაცა აი ბოლო პერიოდში და გადმოვიდა ეხლაც. ყოველ შემთხვევაში იანვრის აი პირველი რიცხვები იქნება ამაზე საუბარი. აბა ვნახოთ აქვე როგორ გაგრძელდება. აჰა, ეს მთავრდება, ეს სიტუაცია მთავრდება. კი ბატონო, ძალიან კარგი. ეს სიტუაცია მთავრდება, აი რაზედაც რაც გითხარით, რომ აი ეს ენერგიების ხარჯვა და რაღაც ისეთი სიტუაცია მეთქი.
და ამოხვედით თქვენ ძალიან ისეთი მიამიტი და თქვენ აი ადვილად რომ გჯერათ ადამიანების გესმით და ლენორმანი აქ გაფრთხილებთ თქვენ ორაკული გაფრთხილებთ რომ იყოთ ფრთხილად ყველას არენდოთ არენდოთ და აი ამ შემთხვევაში როგორ გიცავთ თქვენ სამყარო ნახოთ აბა აი მინდა გითხრათ რომ ძალიან ბევრი მოშორნე ადამიანი ყავთ ძალიან ბევრი. და აქ ფრთხილად უნდა იყოთ ჩემო კარგო. იანვრის შუა რიცხვებში, იანვრის შუა რიცხვებში, აი აქ ჩანს, ესე იგი, მონეტების ქალბატონი, ეს არის ბიზნეს ვუმენი, ან მარტო ქალბატონი, ოჯახის ქალბატონი, წარმატებული ქალბატონი, აი რაღაც აი ესეთი. და ვნახოთ რასთან დაკავშირებით ამოდის ეს იანვრის შუა რიცხვები მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს. აქ არის საუბრები თქვენზე ზურგს უკან არის საუბრები, აქ ამოვიდა შვიდიანის მონეტები. შვიდიანის მონეტები ასოცირდება ისეთ ინფორმაციასთან, როცა ეს არის გრძელვადიანი რაღაცა პროცესი და თქვენი მოლოდინი ამ პროცესის დასრულებასთან დაკავშირებთ, რომ ვერა და ვერ დასრულდა. ვერა და ვერ მიხვედით იმ სანუკვარ მომენტამდე, რასაც თქვენ ამდენი ხანი ელოდებით. და ნახოთ იანვრის შუა რიცხვები კიდევ გაგრძელება. აი ჩემო კარგო, ჩანს გზა, აი აქ შუა რიცხვებში თუ გამოჩნდა აი ესეთი გზის გასაყარი, აი აქ უკვე ჩანს გარკვეული, ძალიან ისეთი გამოკვეთილი გზა, რომელიც თქვენ მიგიყვანთ აი დიდ გამარჯვებამდე, რასაც თქვენ ელოდებოდით ამდენი ხნის მანძილზე. ეს არის მეორე ვარიანტი. და ეს არა ქვია, ეს არის ესე იგი იანვრის შუა რიცხვები. და ვნახოთ იანვრის ბოლო რიცხვები, ბოლო დეკადა. გასაღები, ოქროს გასაღები. აი ამ ბედნიერებას, აი ამ გზას მოყვება ბედნიერების გასაღები და თქვენს ხელთ არის ეს გასაღები, ჩემო კარგო. თქვენს ხელთ ამ გასაღებს მოყვება, ესე იგი ბედნიერების კარების შეღება თქვენს ცხოვრებაში. ახალი ბედნიერი ეტაპი იწყება, საკრალური ციფრი 33. და აი რაღაცა განახლება, რაღაცა მეორე სიცოცხლე რო გაიხსნება თქვენს ცხოვრებაში. აქვე არის რვიანის მონეტები. რვიანის მონეტები ეს არის არკანი, რომელიც მიანიშნებს, რომ თქვენს ხელთ არის ეს თქვენი ბედი. თქვენ თვითონ უნდა გამოჭედოთ თქვენი ბედი გესმით. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი, ასე ვთქვათ, რეჟისორი, შემქმნელი და თქვენ უნდა შექმნათ ის. თქვენს ხელთ არის, რაც არ უნდა გაგიცნელდეთ, იყავით გაბედული. გაბედულად გადადგით ნაბიჯები გესმით, იმიტომ რომ სამყარო თქვენს მხარეს არის. ნურაფრის ნუ შეგეშინდებათ. ეს არის მეორე ვარიანტი იანვრისთვის პროგნოზი. და დაგვრჩა მესამე ვარიანტი და ჩვენ ვსაუბრობთ იანვრისთვის პროგნოზზე. თქვენს წინაშია ლენორმანი. მესამე ვარიანტისთვის, იანვრისთვის, იანვრის თვე პირველი 10 დღე, იანვრისთვის მეორე 10 დღე, მეორე დეკადა, იანვრისთვის მესამე 10 დღე, მესამე დეკადა, ანუ აი ესე გავაკეთოთ. პირველი 10 დღე, პირველი 10 დღე, მესამე ვარიანტისთვის, აქ ჩანს 10-იანის კვერთხები, ეს არის ენერგიით სავსე არკანი. თქვენ მყარად გეხართ თქვენს ნიადაგზე, ასე ვთქვათ, გრძნობები, მშვიდი, გაწონასწორებული, შორს მჭვრეტელი და იცით თქვენ რასაც მოქმედებთ, როგორც ცხოვრობთ, აი გაცნობიერებული გაქვთ ყველაფერი გესმით. აბა ვნახოთ აქვე, ვნახოთ აბა. აი ნახეთ ჩემო კარგო, გაცნობიერებული გაქვთ დიდი რომანტიული, შეიძლება ურთიერთობის დაწყება, ან შეიძლება ეს ურთიერთობა უკვე დაწყებულია ძველ წელს და მოდის ეხლაც, ხო? აი ძალიან კარგი რომანტიული ურთიერთობა, შეყვარებულების არკანი.
და მოდით ახლა გადავიდეთ შუა დღეებზე, ხო, იანვრის შუა დეკადაზე გადავიდეთ. აქაც ჩანს დიდი ბედნიერება, ყვავილების თაიგული და აგრეთვე სამყაროდან თანადგომა ცხრიანი. მაგრამ აქვე არ დაგავიწყდეთ, რომ ქალბატონია ვიღაც, რომელიც ცოტა შეიძლება შურით იდგეს, რაღაცა ცდილობს, რომ რაღაცნაირად გაგიფუჭოთ ურთიერთობა, გაგიფუჭოთ ცხოვრება, ენების მიტანმოტანით, რაღაცა თითქოს კლიმატის შეცვლას ცდილობს თქვენს ცხოვრებაში და რაღაცნაირად თქვენს პოზიტიური ნოტადან ნეგატიურ ნოტაზე გადასვლას ფიქრობს და ცდილობს. მოკლედ შურს თქვენი აი ეს ბედნიერება, რა ბედნიერებაშიც ხართ თქვენ. ამიტომ ფრთხილად იყავით აი ამ პიროვნების, მაგრამ ნუ გეშინია, თქვენს მხარეს არის სამყარო. და მოდით აი ამ კარტთან დაკავშირებით, კიდევ აი ამ შუა დღეებთან დაკავშირებით მინდა გითხრათ. აი ნახეთ, თქვენს დაოჯახებასთან დაკავშირებით მეორე ვარიანტი, თქვენს დაოჯახებასთან დაკავშირებით დგას აი ეს ქალბატონი, რომელიც ხელს გიშლით. აი ახლა უკვე გამოიკვეთა. თქვენს პარტნიორულ ურთიერთობას ძალიან დიდი შურით უყურებს. შეიძლება ითქვას, აი ლახვარი ეცემა ხოლმე მის გულს, როცა თქვენ ხედავთ ან თქვენზე და მასზე ესმის რაღაცა კარგი, რომ თქვენ ხართ ერთად კარგად, რომ თქვენ გიყვართ ერთმანეთი, რომ თქვენ აპირებთ დაოჯახებას და ასე შემდეგ. ეს ქალბატონი ძალიან ცუდად დგას და შორიდან გიყურებთ. ამიტომ ფრთხილად იყავთ, ან ილოცეთ მისთვის, ღმერთმა შეუნდოს თქვით. ღმერთმა შეუნდოს და ეს ლოცვა, იცით როგორი მოქმედებს, როგორც საჭიროა. სამყარო ისე მიიტანს იმ ქალბატონამდე მაქვს თქვენს ლოცვას, როგორც მისი პიროვნებისთვის არის საჭირო და თქვენ ამას ყველაფერს ძალიან კარგად დაინახავთ. იანვრისთვის ბოლო დეკადა, ბოლო 10 დღე, სტაბილურობა. ექვსიანის ხმლებთან დაკავშირებით. ექვსიანის ხმლები მიუთითებს თქვენს, რომ თქვენ ვერაფერი ვერ დაგაკლებთ. ვერავითარი ძალა ვერ გავნებთ, იმიტომ რომ აქ ისეთი დაცვა გაქვთ, რაღაცა კონფლიქტის სიტუაციიდან ძალიან ისე ადვილად გახვალთ, დაცული იქნებით, ვიღაცა გიცავთ თითქოს რაღაცა კონფლიქტური სიტუაციიდან, ვიღაცა გიცავთ, ვიღაცა გიფარავთ, აი ამ რაღაცა არასასიამოვნო სიტუაციიდან. და ეს ვიღაცა თუ ეს რაღაცა სიტუაცია არის ძალიან მყარი, ძალიან სანდო და თქვენ შეგიძლიათ რომ ენდოთ აი ამ ძალებს, აი ამ სიტუაციას, ათუნდაც ამ პიროვნებას, აი ეს არკანი მოიაზრება პიროვნებასთან, სიტუაციასთან. ეხლა თქვენ თვითონ მიხვდებით, გესმით, ეს რასთან შეიძლება იყოს, აი ამ კონფლიქტისგან, აი თუნდაც, აი თუნდაც კი არა, მე მგონი ამ ქალთან დაკავშირებით არის, მე მგონი ეს, აი ამ სიტუაციისგან რა გიცავთ. შეიძლება პიროვნება, შეიძლება ის არსებული სიტუაცია, სადაც თქვენ იმყოფებით, სადაც ცხოვრობთ, რაღაც მეტი სანდოობა იქ სადაც ხართ. და აბა ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, ეს უკვე არის იანვრის ბოლო დეკადაზე გადავედით. ეს არის მთელი ცხოვრება გენაცვალეთ. აი ნახეთ, აქ გამოიკვეთა უკვე მამაკაცისგან მხარდაჭერა. კაროლის მონეტა ამოვიდა, ეს არის მამაკაცი. მე ძალიან მიყვარს ეს არკანი. აქ მოიაზრება ამ არკანში მამაკაცი, რომელიც არის მონეტების მეფე. და ეს მამაკაცი არის უერთგულესი. თუ იტყვის მიყვარხარ, ნამდვილად უყვარხართ. თუ გეტყვით არ მიყვარხარ, მართლა არ უყვარხართ. ესე იგი, მისი სიტყვა, რისი თქმა მინდა, რომ მისი სიტყვა არის მტკიცე, გესმით? არ ტყვის. ეს არ არის რაღაცა ესეთი პატარა ბიჭი, რომ ერთ წუთში გაუვიდეს რაღაც ერთ დღეში და ერთ კვირაში მოგიბეზროთ. არა, ეს არის სტაბილური პიროვნება, რომელსაც შეუძლია სულიერების დონეზე შეყვარება ქალბატონის, გესმით? და მინდა აქვე შეგახსენოთ, რომ გრძნობა ორ ადამიანს შორის, ქალსა და მამაკაც შორის, ყველაზე მალე მაშინ კვდება, როცა მარტო ფიზიკურ დონეზე უყვართ ერთმანეთი.
თუ სულიერ დონეზე უყვართ ხო ასეთი ურთიერთობა, არასოდეს არ დაირღვევა, არასოდეს სიკვდილამდე ერთად იქნებიან. აი ეს მინდოდა მეთქვა და შემეხსენებინა თქვენთვის. ეს იყო მესამე ვარიანტი. მე რა ვიცი, პრინციპში კმაყოფილი ვარ აი ამ სამი ვარიანტის. ძალიან მშვიდობიანი ფინალი იყო. ყოველ შემთხვევაში იანვრის თვე აი ასეთი ამოვიდა ამ სამი ვარიანტისთვის. ღმერთმა ქნას, რომ ყველანაირი პრობლემა გადასწასულიყოს აი ამ ძველ წელთან ერთად წარსულში და წარსულში ჩაკარგულიყოს და მომავალ წელს კი აი ახლა აი ამ წელს უკვე ახალი წელი დადგა ხო? აი ეს ახალი წელი ყოფილიყოს თქვენი ცხოვრება, თქვენ ცხოვრებაში ბედნიერების მომტანი და წარმატების, ბედნიერების, აი სულიერების ზეობის, სიყვარულის ზეობის წელი ყოფილიყოს ეს ახალი წელი თქვენთვის, შემოკარგებო მამაკაცებო და ქალბატონებო. გისურვებთ, რომ ერთგულები ყოფილიყავით ერთმანეთის და ორმხრივი სიყვარული ქონოდეთ. ორმხრივი, სამმხრივი არა. ორმხრივი, როცა სამმხრივი სიყვარული აქედან რომელიღაცა იტანჯება და ამიტომ ორმხრივ სიყვარულს გისურვებთ, შემოკარგებო. აი ესეთი იყო პროგნოზი ლენორმანისგან იანვრის თვის პროგნოზი. გაიშალა თქვენთვის ლენორმანი სამ ვარიანტად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ, დაალაიქეთ. ეს მოწონება აუცილებელია ინფორმაციის მიღებისთვის, ვინც აი ინფორმაციის მიღებაში, ენერგეტიკული, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა, როცა ასეთი საჯარო გაშლებია. თქვენ ერთადერთი მოგეთხოვებათ, რომ მარტო დაალაიქოთ, მეტი სხვა არაფერი არ შეგიძლიათ აქ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, ამაზე ინფორმაცია ვიდეოს ქვემოთ წერია. უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება შეგიძლიათ პირადად დაკონტაქტების დროს. ასე რომ დროებით დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.